საჩუქრები და გასართობი აქტივობები მოქალაქეებისთვის. ვაქცინაციის წამახალისებელი კამპანია მარნეულში გრძელდება. ადგილობრივთა აქტივობა მაღალია. ღონისძიებაზე მისული მოქალაქეები კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრას იკეთებენ. მარიამ კოპალეიშვილს ჩავრთავთ მარნეულიდან პირდაპირ ეთერში. მარიამ, გითხარი, როგორ მიმდინარეობს იმუნიზაციის წამახალისებელი კამპანია? Მიუხედავად იმისა, რომ უკვე საღამოა, შეიძლება ითქვას, რომ აცრის მსურველები ჯერ კიდევ დგანან რიგში და ელოდებიან აცრას. აქ ცოტა ხნის წინ იყვნენ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიდან მოსულები წარმომადგენლები, მათ შორის იყო პატა იმნაძე, რომელმაც მედიასთან გააკეთა კომენტარი და თქვა, რომ სწორედ მარნეული იყო ერთ-ერთი პრობლემური ქალაქი ვაქცინაციის კუთხით. მან აღნიშნა, რომ სწორედ მსგავსი ტიპის ღონისძიებები დაეხმარება მოსახლეობას სწორი ინფორმირებისთვის და ასევე ვაქცინაციის პროცესში უკეთ ჩართვისთვის. ყველაზე ნაკლები პროცენტულად რო ვიანგარიშოთ, ერთ-ერთი ამ რაიონში იყო აცრილი და ძალიან ბევრ პენსიონერს ხედავ დღეს, აი ამ ათეულობით ადამიანი უკვე აიცრა, კიდევ არის ადამიანები, ვინც ელოდებიან თავიანთ აცრას და პრინციპში ძალიან კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ თავარი იყო, რომ ადამიანებამდე მისულიყო ყველა ის ინფორმაცია. გარდა ამ პუნქტისა, მოგახსენებათ, რომ აქ სამედიცინო დაწესებულებებში ჩვეულებრივად გრძელდება ვაქცინაცია. ამ განწყობას იზიარებენ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც ასევე ცოტა ხნის წინ იყვნენ ადგილზე ჩამოსულები და გაეცნენ ვაქცინაციის პროცესს. მათი ინფორმაციით ტემპი საკმაოდ დადებითად მიმდინარეობს და საკმაოდ ბევრი ადამიანია ასევე აცრილი. თითოეულ აცრილ მოქალაქეს ადგილზევე მობილური იუსტიციის სახლების მეშვეობით თავაზობთ მომსახურებას, ნებისმიერ მომსახურებას სრულიად უფასოდ. და იმედ გამოვთქვამთ, რომ ეს იქნება დამატებითი წახალისება ვაქცინაციის მსურველ პირთათვის. აქტივობა საკმაოდ მაღალი არის და ამ წუთისათვის ყველაზე მოთხოვნადი მომსახურება არის პირადობა ან პასპორტი. საქართველოს მთავრობას ძალიან სწორი, კარგი გადაწყვეტილება ჰქონდა იმისთვის, რომ ასაკობრივი რისკის მქონე ადამიანები ყოფილიყვნენ უფრო მეტად მოტივირებულები. გათვლილმა ნაბიჯებმა იმუშავა მარნეულში დილიდან ძალიან დიდი აქტივობა. კარგია, რომ ესეთი ტიპის კამპანიები გაგრძელდეს, რომელიც პირდაპირ მოქმედებს ინტერესის გაზრდაზე, ვაქცინაციის მიმართ ნდობის გაზრდაზე. დილიდან არის დიდი რიგი და დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი ღონისძიება ვისწევთ იმის საშუალებას, რომ ინტერესი გაეზრდება.